შვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, მე ისევ მოგიბრუნდებით ამ ჩართვის შემდეგ. საღაო მშვიდობისა ბატონო გოგა, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რამდენადაც ვიცი, სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ იგი დარჩეს პატიმრობაში. ნანუკა, მე მინდა რომ ამ შეკითხვით გადახვიდე შენ ბატონ გოგასთან. დიახ, როგორც გითხარით, მოსამართლემ რამდენიმე წუთის წინ გამოაცხადა გადაწყვეტილება და მოსამართლის გადაწყვეტილების შემდეგ კომენტარი გააკეთა სასამართლო დარბაზში თავად გიგი უგულავა, მისაცხადებს, რომ არის პოლიტიკური პატიმარი და ჰქონდა მოლოდინი ასეთი გადაწყვეტილების. მე ჩემთან ერთად ახლა იმყოფება გოკა გაბაშვილი და მე მინდა მას პირველი კითხვით, სადაც ელოდებოდით თუ არა, დიდი მადლობა პირველ რიგში მონაწილეობას იღებთ, ჰქონდა თუ არა მოლოდინი ასეთი გადაწყვეტილების მოსამართლეს? მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის, შიზოფრენიული სურვილი დაანგრიოს ოპოზიცია ამ მეთოდებით. ის ამ მეთოდებით მუშაობს უკვე დიდი ხანია. უბრალოდ იყო რაღაც ზღვარი, რას გადალახავდნენ თუ არა ამ ზღვარს, არჩევნების დროს დაიჭერდნენ თავის ოპოზიციის მთავარ ლიდერს, რომელიც არის საარჩევნო შტაბის უფროსი. ამაზეც წავიდნენ, ისეთ პანიკაში არიან, ამაზეც წავიდნენ, ისეთ აგონიაში არიან. და ხელისუფლება, რომელიც ასეთი მეთოდებით ებრძვის ოპოზიციას, ხელისუფლებას რომელიც უნდა ასეთი მეთოდებით გაიმარჯოს და არა პატიოსან კონკურენტულ ბრძოლაში, ესეთი ხელისუფლებები ამთავრებენ ძალიან ცუდად და პირველ რიგში ძალიან ცუდად ამთავრებენ ასეთი ხელისუფლებების, ასეთი არაფორმალური მართველები, როგორც არის ივანიშვილი. მისმა ხელის ბიჭებმა, მათ შორის ამ მოსამართლემ, რომელიც აცილების საკითხი დადგა თავიდანვე, პირველი წუთებიდანვე, იმიტომ რომ ეს იგივე მოსამართლეა, რომელიც თავზე ფეხდადგმული იყო უკვე ღონიაშვილის ეპიზოდში. მოსალოდნელი იყო ჩვენთვის ამ მოსამართლისგან ეს გადაწყვეტილება. ეს არის უსინდისო გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება არის გადაწყვეტილება, რომელიც ძირშევე სპობს ყველანაირ სამართლიან პოლიტიკურ პროცესს. საქართველომ გადააბიჯა იმ მიზნას, როცა ამ ქვეყანას შეიძლება წოდებოდა რაღაც ქვეყანა, სადაც ნორმალური პოლიტიკური პროცესია. აქ არის პროცესი, სადაც ხელისუფლება საბჭოთა მეთოდებით, უბრალოდ დაჭერებით, დევნით, სისხლის სამართლებრივი დევნით ანადგურებს ოპოზიციას. ნახოთ, მოკლე ტაქტიკური გამარჯვებები შეიძლება ამ დაჭერებით მოიპოვონ, რამაც საბოლოო ჯამში ეს იქნება მათი ფუნდამენტური ნგრევა, მათი ხელისუფლების, და მერე ძალიან ცუდად დაამთავრებს ეს ხელისუფლება, ზუსტად იმიტომ, და კარგი იქნება, თუ აი ამ დღეს 4 ივლისს დაიმახსოვრებენ. აი ეს დღე იქნება სწორედ დასაწყისი იმისა, რასაც მე თქვენ გეუბნებით. ძალიან ცუდი დასასრულისა, როგორც არ ამთავრებენ ნორმალური ხელისუფლება. დიდი მადლობა, ეს იყო გოკა გაბაშვილი.